შეიძლება დაგაბნიოთ, მაგრამ წინა მანქანამ რაც შეუკვეთა, ეგ გვინდა ჩვენც თუ შეიძლება ზუსტად. მოკლედ, გამარჯობათ მეგობრებო, დღეს მოვედი ძალიან მაგარი ამბით. ესე იგი, როგორც იცით, დიდებს არ უყვართ ესე ძალიან ხშირად არის ჯანსაღი საჭმელის ჭამა. მაგრამ დღეს მანანდა დავითანხმე, რომ მთელი დღე ჭამოთ ის, რაც მე მიყვარდა, მე კიდე მიყვარს აი ბურგერები. რაღაცა ხო მიხვდით მოკლედ. სანამ დავიწყებთ უკვე ჭამებს, მაგამდე რა თქმა უნდა წავიკითხავ ტოპ კომენტარებს. მოკლედ, პირველი გამარჯვებული კომენტარი. ეს კომენტარი დაგვიწერა ქეთიმ და გვიწერს, რომ მანა და მართლა ძალიან მიყვარდა. ვიცი რომ არ მოვხვდები ვიდეოში, მაგრამ მოკლედ წარმატებები ყველაფერში. გთხოვთ ირასთან და გელასთან მეტი ვიდეო. მე ქეთი მქვია. მოკლედ ქეთი, მადლობა ესეთი კარგი კომენტარისთვის. შენ კომენტარმა გაიმარჯვა და რაც შეეხება რომ დედასთან და გელასთან ერთად მეტი ვიდეო გადავუყოთ, აუცილებლად გადავიღებთ რა თქმა უნდა დედასთან და გელასთან ერთად ვიდეოებს. ესე იგი, მეორე გამარჯვებული კომენტარი დაგვიწერა ლიკამ. გამარჯობა, მე ძალიან მინდა რომ 50,000 გამომწერზე ახვიდეთ. მე არასდროს ვარ გამარჯვებული. მართა, მე შენსავით შევიჭერით რა. ხომ, იმედია 50,000 გამოწერზე მალე ავალთ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დაგვრჩა უკვე და რა თქმა უნდა არ გავუწყდა ჩვენი გამოწერა. და მესამე გამარჯვებული კომენტარი. ეს კომენტარი დაწერა პეტრემ. ორი ერთნაირი ძალიან მიყვარხართ და თქვენი ყველა ვიდეო ნაყურები მაქვს. და გთხოვთ გელა და თქვენ დედა ხშირად გამოაჩინეთ სინამდვილეში. მე მარიამი მქვია. ესე იგი, თურმე პეტრე არ ქვია, მარიამი ქვია და როგორც თქვით, დედასაც და გელასაც აუცილებლად გამოაჩენთ ხოლმე ვიდეოებში. მოკლედ ესეც მორჩა სამი გამარჯვებული კომენტარი თქვით, შემდეგ კიდევ ვიტყვით და მოკლედ მოდით ეხლა უკვე გადავიდეთ ხაბარს. მოგესალმებით ჩვენო გამომწერებო. დიახ, მართამ როგორც იქნა დამითანხმა, ძალიან უნდოდა რომ ესეთი დღე გქონოდა, როდესაც მთელი დღის განმავლობაში რაც თვითონ უყვარს და მოუნდებოდა ის გვეჭამა. სიმართლე რომ გითხრათ, რაც უყვარს, მაგას არ ვაჭმევთ ხოლმე ყოველ დღე, იმიტომ რომ ცოტა არა ჯანსაღი რაღაცები უყვარს, მაგრამ დღეს არის მართასთვის ყველაზე მაგარი დღე, რადგან დავთანხმდი ამ ჩელენჯს და დღეს შევჭამთ ყველაფერ იმას, რაც უყვარს მართას აუცილებლად. დაგველოდეთ, უყურეთ ვიდეოს ბოლომდე, დაგვიწერეთ კომენტარები და მოდი დავიწყოთ. მართა, მითხარი რა გინდა, ანუ პირველ რიგში სად გინდა რომ წავიდეთ და უარს არც ერთ საჭმელზე არ გეტყვი. მოკლედ, მოდი პირველ რიგში მანანა. წავიდეთ გავსინჯოთ სუში. იმიტომ რომ ანუ სუში საერთოდ ეგრე ანუ ძალიან ბევრი სუში არ მიჭამია რა, მე საერთოდ ხო, ანუ მანანა მაჭმევს ხანდახან ხოლმე. ისეთ სულ ნუ მაკდონალდში მივიდივართ ხოლმე თუ სადმე ეგეთ ადგილზე გვინდა წასვლა და სუშის ეგრე არ ვჭამთ ხოლმე და ეხლა მინდა რომ გავსინჯო რამე ისეთი რომ გემრიელი იყოს და განსხვავებული რამე. ამიტომაც მოდი პირველი მართლა სუში გავსინჯოთ. წავედით. მანანა ძალიან ლამაზი აქაურობა და შეხედე რა მაგარი ქუდი ვიპოვე. აი, ისე გააკეთე. ალბათ მივხვდით სხვა შორის ვისი ქუდიც არის, პერსონაჟიც არის, მანანას მგონი ყველა საყვარელი არის, აი ანიმედან და ეგეთებიდან. ქუდია. და ძალიან ლამაზია. მოკლედ, შევკვეთეთ გოჰან როლი და ძალიან მაინტერესებს როგორი იქნება და აი ახლა ველოდებით. ხალხო მოგვიტანეს და ნახეთ რა ლამაზია. და სხვა შორის ამაზე ვგიჟდები უბრალოდ აი ამ ვარდისფერ რაღაცაზე. მოკლედ აქ გვაქვს ჩანგალი. იმისთვის ვინც არ იცის ჩხირების ჭამა, ანუ ჩემთვის, მგონი მანანასთვისაც, იმიტომ რომ არ ვიცით არც ერთმა. მოკლედ ესე იგი, გადმოვიდეთ. ვაიმე. აი, არც ეს არ მიხერხება ეს თითი. დავდოთ. აი, ძალიან ლამაზია. ამაში უნდა ჩავაწო. ხო, ძალიან ლამაზია. ამას ჩავაწოთ, რა თქმა უნდა. და ძალიან კარგია. ანუ მორჩი ჩემი ფავორიტი სუში არის, უბრალოდ ძალიან კაია. ეხლა მანე შენ გასინჯი, იმიტომ რომ ძალიან კაია. ოკეი, გავსინჯოთ. მოდი. ძალიან გბრელია. აი ამით უნდა ვცადო რა. მიშველეთ. ხო, ლამაზია უბრალოდ ახედეთ. ძალიან კაია. ვიცოდი, მაგრამ მეცადა კი იცოდა ნამდვილად ხალხო ის არაა ტყუილი რომ მან იცოდა მე მეცადე? ვიჭამ, მაგრამ რავი. დღეს თქვა არ ვიცი. მოდი. არა. ჩავაწოთ და ხამ. აბა ხო ძალიან კაია. როგორ მოსწონს? ხო, აბა ანუ ეს როგორ არ იქნება გემრიელი, ჯერ რა ლამაზია. ძალიან კაია. ძალიან კი. ძალიან კაია. ვისწ. ძალიან გემრიელი იყო და ამით დამტკიცდა მართლაც ისე მოეწონა რომ დამტკიცდა რომ საკვები შეიძლება იყოს ჯანსაღი და ძალიან გემრიელი. იმიტომ რომ მართა ამბობდა რომ რავი, ანუ მაკდონალდს არ ჩამოვარდება არაფრითო. შესაბამისად, მე ძალიან ბევრი საკვები ვიცი, რომელიც არის ჯანსაღი და ძალიან გემრიელი. თუმცა ახლა მგონია რომ მართა უკვე რაღაც არაჯანსაღს აირჩევს, იმიტომ რომ რა ვიცი, ისე მიყურებს რომ კაი, სად წავიდეთ მართა ახლა გითხარი მეორე ლოკაცია. რა ვიცი, სად წავიდეთ? და იცი რა მოვიფიქრე? ეხლა წავიდეთ მაკდონალდის დრაივზე და შევკვეთოთ ის, რაც წინა მანქანამ შევკვეთა და ხომ აბა მგონი ძალიან კაი იდეა. ამიტომაც წამოდით. მოვედით მეგობრებო, უკვე აი. მოვედით და ეხლა შევკვეთავ რა. გამარჯობა. გამარჯობა, რას მithas? მოკლედ, რაღაცას ვიღებთ და შეიძლება დაგაბნიოთ, მაგრამ წინა მანქანამ რაც შევკვეთა, ეგ გვინდა ჩვენც თუ შეიძლება ზუსტად. ზოგი მეორედ შეკვეთა? კი. ცივი ლატე ერთი. ცივი ლატე შევკვეთეს მარტო? კი, მარტო ცივი ლატე შევკვეთა. კარგით იყოს. იყოს? კი. მეორე ფანჯარა სალადარი ფანჯარაში. ის რა იყო? ცივი ლატე! ხალხნო, როგორც ანუ ცივი ლატე, ანუ ეს არის ყავა, როგორც იცით. ღირსი ხარ. ყავა, ხალხო. და მე რა თქმა უნდა, ანუ არ ვსვამ აქ ცივ ლატეს. მე ძალიან მიყვარს ცივი ლატე, სხვათა შორის და ძალიან კმაყოფილი ვარ, გენაცვალეთ, აგერ ვინ შევკვეთა და თან საჭმელიც ჭამე, ამიტომ მართა ცივი ლატე. ხალხო, მე მეგონა საერთოდ რომ ანუ რამე იქნებოდა, ანუ 10 კაცის მენიუ, ანუ ყველას რომ ბიგ მაკი, უდიდესი ფრი, უდიდესი კოკა-კოლა ექნებოდა, მეთქი ვაიმე ეხლა მაგ ცივი ლატე. და ეს გოგო გვეუბნება. დიახ, ცივი ლატე. ნახეთ რა ლამაზია. გამოსინჯებ, ონო კი, მაინც. მოდი გავსინჯოთ. მოდი. ძალიან მეცინება მართლაზე, მაგრამ მეგობრებო, ესეც ჩემი ცივი ლატე და ეხლა გავსინჯოთ. ძალიან კაია სუშის მერე ცივი ლატე. სხვაშორის მართლაც ყავას არ ვასმევთ, არასდროს. არც მიყვარს ცუდი გემო. არც მიყვარსო. მართლაც ცოტა გული დაწყდა მგონი, მაგრამ მე ძალიან მეცინება, იმიტომ რომ აი ყველაზე ძალიან აი ხო მე რაც მიყვარს ეგ უნდა ვჭამოთ და ანუ მანანას რა უნდა აი უყვარს ის კი არა. შენი თავი რომ გაგიკეთებს და გაგიჭამს, ისეც ვერავინ და ვერაფერი რო იცოდე. მაგრამ კაი წამშევიდეთ მაკდონალდში და რაც შენ გინდა ის ავიღოთ. მოკლედ მეგობრებო, ესე იგი ახლა მე მინდა ალბათ ორმაგი ჩიზბურგერი. რა კოკა-კოლა და დიდი ფრი. ფრის სუდიც ვიღებ, იმიტომ რომ ფრიზე ვიჯდები და სხვათა შორის მეგობრებო ეხლა გამახსენე და ამბობდნენ რომ რაღაც ანუ მაკდონალდში არის რაღაც გრიმასი თუ რაღაცაო, გრიმასი რო რამე არის ეს წვენი. აჰა. და საერთოდ ეს წვენი ანუ რაღაც ამბობენ რომ საშიში არის თუ რაღაცეებია და არ ვიცი ანუ საშიში რა მხრივ? ანუ საშიში არ ვიცი აი ეს რა. ამის სიწვენიაო რა. ხო და მაინტერესებს ეხლა არის თუ არა მაკდონალდში, იმიტომ რომ ანუ როგორც ვიცი, ნუ მაკდონალდში უნდა იყოს მგონი რა. კარგი, მაშინ წამოდი და ვნახოთ. წამოდი. რა მოხდა აღიარე? აბა გამოიცხანით. 10 9 8 7 6 5 4 3 2 1. პასუხი არის ეს. მანანას ცივი ლატე, რომელიც ძალიან ხახლა ძალიან მაგარი რაღაც მოვიფიქრეს, რომ არ გამომიჩნდეს, იმიტომ რომ ხო, ნუ დავმაგრებ აი ამაზე ამ მიკროფონს რა. ესე. გენიოსი ხარ შვილო. ოპა! საერთოდ აღარ ჩანს იეს. მეგობრებო, ესე ჩვენი მენიუ. შევკვეთეთ ასევე ორეოს დონატი, როგორც თქვა მართამ. და ბარბეკიუ სოუსი, რა თქმა უნდა, ფრი და ორი ორმაგი ჩიზბურგერი და რა თქმა უნდა კოკა. ალბათ იმაზე ყველა ვთანხმდებით, რომ ადრე უფრო კარგი ყველი სოუსი იყო მაკდონალდში ვიდრე ახლა, ამიტომაც გადავედით. კი, მაგრამ ეხლა ჩემი საყვარელი ბარბეკიუ სოუსია. რავი, ყველაზე კაია. საერთოდ ორი უნდა აიღო და მერე უნდა ჩააწო. ჩააწო ორი. რაუ, შენ არ აკეთებს ვიდრე. ეხლა ერთი ავიღე. ხო? ბარბეკიუ მართლა ძალიან კაია. კარგი. მოდი ახლა წავკითხოთ გამორჩეული კომენტარები და მომეცი ტელეფონი წავკითხავ. აი. სალამ მან წაიკითხავს ტოპ კომენტარებს, მე შევჭამ. კი ბატონო. შემდეგი გამარჯვებული კომენტარი დაგვიწერა ჰამუნამ, ბანანა და მართამ. ყველაზე კარგი იუთუბერები ხართ, ძალიან მიყვარხართ, სულ გიყურებთ. შემდეგ ვიდეოში თქვენი ტანსაცმელი განახეთ, სულ გიყურებთ ხანდახან მოწყენი როგორ თქვენ ვიდეოს უყურებთ, მეღიბებო, ვიცი რომ არ წაიკითხოთ ამ კომენტარს დედასთან ვიდეო კიდე გადაიღეთ. თქვენ გამოწერი ვარ, მართამ ქვია სინამდვილეშიო. მართა შენი მოსახელეა. და ასევე ტანსაცმელი გვაჩვენეთო. სხვათა შორის დღეს თუ შეამჩნევთ, გვაცვია ერთნაირად. ძალიან ერთნაირად. ფეხსაცმელებიც კი ერთნაირად გვაცვია. გაჩვენებთ მოკლედ აუცილებლად. ცოტა ხანში დაგვეოდეთ. შემდეგი გამარჯვებული კომენტარი. მანანა და მართა ძალიან მიყვარხართ, ვიცი ვერ გავიმარჯვე, მაგრამ კარგი იქნება თუ ცხოველებს უყიდით პედიკს და დაურიგებთ ცხოველებიც მადლიერები იქნებიან, ძალიან მიყვარხართ და რა მაგარი იდეაა. აუცილებლად გავაკეთებთ მაგას, ძალიან დიდი მადლობა, მართლა ძალიან მაგარი იდეაა. ოჩახ, მადლობა ძალიან დიდი. მართა, შენ ძალიან მაგარი გოგო ხარ და ძალიან მომწონ ხარ და თუ შეგიძლია დედა შენთან, გელასთან და ბებიასთან ერთად გადაიღეთ საოჯახო ვიდეო, აი აუცილებლად. ორივე რა მაგარია. ორივე იდეა რა მაგარია. კი, თან ეხლა ზაფხული მოდის და ნუ ძალიან მაგარ ვიდეოებს გადავიღებთ. ჩემი საყვარელი კომენტარი პირადად. მარი სესაძე. გამარჯობა მართა მანანა, მე ძალიან მიყვარხართ. ზოგჯერ ცუდა გამოვალ მდგომარეობაშიც კი გამომიყვანა თქვენმა ვიდეოებმა. უკვე ჩემმა მშობლებმა იციან, როცა ცუდ ხასიათზე ვარ, მაშინ თქვენ ვიდეოებს მირთავენ. მე ძალიან მიყვარს თქვენი ნდობა. ძალიან დიდი მადლობა, უსაყვარლესი ხარ და ზოგადად ცხოვრებაში არსებობს ისეთი მდგომარეობები, როდესაც თავს ძალიან კარგად არ ვგრძნობთ, მაგრამ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ყველაფერი აუცილებლად კარგად იქნება და უნდა გავაგრძელოთ ცხოვრება და კიდევ ის უნდა გახსოვდეთ, რომ ვართ ჩვენ და ჩვენი ვიდეოები უნდა უყუროთ. კაი, მოდი ახლა მანანა გავნაგრძოთ უკვე. ჭამებ და მე ნახევარი შევჭამე. რა გემრიელად ვჭამდი თუ შეამჩნიე. გამარჯობა. გავსინჯოთ ეს ჩვენი ულამაზესი ორეოს დონატი. შეგიცნეტა. შეხედეთ, შიგარის ეს თეთრი რაღაც სოუსი რა, ნუ არ ვიცი, შოკოლადია. თეთრი შოკოლადია და თეთრი შოკოლადია კი. კი. კაი, გასინჯე. გასინჯოთ აბა. სხვა შორის მანა მუშაობდა რაღაც ერთ ადგილას და მაქედან სულ მოქონდა ხოლმე რაღაც ორეოს რაღაც, ანუ ესეთი მოკლედ ესეთ პატარა, ანუ რაღაც აი ნაყენებისად დევს ხოლმე მანდიდო და იყო რაღაც ჩიზკეიკი იყო. ხო, აი ძალიან გემრიელი იყო უბრალოდ და ეგ ძალიან მიყვარს. კარგი, შენ ეხა მომავალ ლოკაციაზე იფიქრე და რა ვიცი, მგონი ვიცი უკვე. ანუ არ დანაყრდი? ეს იქნება ჰოთ-დოგი, რა თქმა უნდა. აი მე რა ჰოთ-დოგი, გოგო? ხო ჭამე. ჰოთ-დოგი სული უნდა მომცე. მიყიდო. მოკლედ მეგობრებო, ეხლა მაგდონალდსიდან გამოვედით და მივდივართ რომ ჭამოთ, რა თქმა უნდა, ჩემი საყვარელი ჰოთ-დოგი, რა თქმა უნდა, მაგის გარეშე ვერა და ალბათ შემდეგ რამე დესერტსაც შევჭამთ ნაყრის მაგალითად და დამთავრდება ეს ჩვენი ვიდეო, იმიტომ რომ უკვე აი აღარ შემიძლია. სხვა შორის დაგვიკომენტარეთ თქვენი საყვარელი საჭველი რა არის. მოკლედ, რა თქმა უნდა, ჰოთ-დოგის გარეშე არაფერი არ გამოვიდა, ამიტომაც გავსინჯოთ. გავსინჯოთ რაღაც ჯერ მაქვს ნაჭამი, მაგრამ ნუ ხო რა მოკლედ ჭამოთ. არ მინდა ბევრი სიტყვები ახლა. ხალხო, სხვა შორის ისიც აი chicken banana. Chicken banana. Chicken banana. Chicken banana მიშინია. ჰოთ-დოგს რა თქმა უნდა უწერ აქედანაც, ანუ. მოკლედ, მე ცოტა ხანი ახლა ჰოთ-დოგს დავანებოთ თავი და გავსინჯოთ დესერტი. მოჩი. ეს მოჩი არის ფისტით და ძალიან მაინტერესებს. Chicken. როგორ რა მასწავლე? ნახე. Chicken banana. ბანანა ეს ნაძვის ხეა, შვილო. აა, ბანანა, ოკეი, წავიდა. Chicken banana. Chicken banana. Chicken banana. Banana banana. Chicken. Chicken. კაი, მოდი გავსინჯოთ მოჩი. მოდი ამას პირველი მე გავსინჯავ. ვაუ, ძალიან საინტერესოა ეს. ეგ იცი რას გავს? მაკარონს თუ რაღაც არ გამისინჯა ცხოვრებაში. ხო იცი? ჰა? გვანახეს რო დაგვანახეთო რა გაცვია თუ აი. ფერზე შეტრიალდი. ფეხი აწიე. ყველაფერი მოკლედ, კაი მეგობრებო, ესეც ასე, მართა ახლა წაიკითხავს ბოლო გამარჯვებულ კომენტარებს და დღევანდელი ვიდეო დასრულდება. გოლი საკმაოდ დიდი გამოვიდა, ხო, ჩარტი? მეგობრებო, ახლა წავიკითხავ ორ გამარჯვებულ კომენტარს და ეს ვიდეო ამით დასრულდება. პირველი გამარჯვებული კომენტარი დაგვიწერა ნიაკომ. ესე იგი, გამარჯობა, მე თქვენი მაყურებელი ვარ. ყველა ვიდეოს ვუყურებ და ვიწორებ TikTok-ზე და YouTube-ზე. ჩემი ტოპ 5 საყვარელ იუთუბერებში შედიხართ. სიამოვნებით ვუყურებ ხოლმე თქვენს ვიდეოებს და ერთი სული მაქვს, როდის დაიდება ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა ესეთი კარგი კომენტარისთვის. ძალიან გვიხარია რომ შეს ტოპ 5 საყვარელ იუთუბერებში შევდივართ და ხომ და შენმა კომენტარმა გაიმარჯვა. ეხლა კი ბოლო გამარჯვებული კომენტარი. აუ რა ლამაზი დედა გყავთ. მე მთელი თვეები თქვენს ვიდეოებს რომ გიყურებთ, გული ისე მიფანს ქალებს. მთელი ოთახში ფუგუ ისმის. ძალიან მიყვარხართ. სხავთ მალმალე დადეთ ვიდეოები. თქვენთვის ამდენი კომენტარის წერა არ მეზარება. ძალიან კარგი არის რომ ესე მოგწონს ჩვენი ვიდეოები და ყოველთვის ელოდები რომ დავდოთ ხოლმე. აუცილებლად დავდებთ ხოლმე უფრო კარგ და მაგარ ვიდეოებს და ძალიან დიდი მადლობა ამ კომენტარისთვის და შენ კომენტარმა გაიმარჯვა. ეხლა კი მოვიდა ვიდეოს დასასრული, ამიტომაც გემშვიდობებით და აუცილებლად გამოგიწერეთ და აუცილებლად დაგვიკომენტარეთ თუ რა ვიდეო გინდათ რომ გადავიღოთ.